დედოფლობა ეტყობოდა ყველაფერში, ეტყობოდა მოძრაობაში, ეტყობოდა მანერაში, ეტყობოდა თავის დაჭერაში. როგორ გავხედა? მე უმისო შენ შემოქო. ეს კოსტიუმი ეს თავზე რააცა და ეს მომეწ ჩემი თავი იგი ყველიან არც ხარჯზე ცუდი ხარ. ქართული კინოს სავიზიტო ბარათებში ძალიან ხშირად ჩნდება მისი პორტრეტი. ეს არ არის შემთხვევითი. ასე იბადება ახალი როლი. სამზარეულოში როგორი იყო, ვერც ერთი გურული და ვერც ერთი მერგრელი ქალი ვერ აჯობებდა. არაჩვეულებრივი მეუღლე, არაჩვეულებრივი დედა და არაჩვეულებრივი დიასახლისი. ასე ვიყოთ სამი სულ ერთად. ზღვა, შენ და მე. აი როგორი იყო, იცით, ან გადაღების მოედანზე, ან იქამდე საერთოდ ცხოვრობდა ამ სახით. უყურებ მას და გეჩვენება, რომ ეპოქის სახეს უყურებ. კვირას 18 საათსა და 20 წუთზე ლიანა ასათიანი გადაცემაში ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ საქართველოს პირველი არქივი.